ბაგრატ მეოთხე საქართველოს მეფე 1027-1062 წლებში დაიბადა დაახლოებით 1018 წელს 1022 წელს საქართველო ბიზანტიის ხელშეკრულების თანახმად იმპერატორმა ბასილი მეორემ იგი კონსტანტინოპოლში მძევლად წაიყვანა სადაც უფლისწულმა 3 წელი გაატარა 1025 წლისათვის მომაკვდავმა იმპერატორმა იგი სამშობლოში გამოაგზავნა ქართველი დიდებულები უფლისწულ სტაოში მიეგებნენ და დიდი ზეიმით ჩამოიყვანეს ქუთაისში ის საკმაოდ ახალგაზრდა გამოიფთა მოგეხსენებათ 1027 წელს გიორგი პირველის უდროდ გარდაცვალების შემდეგ ბაგრატიონის ტახტზე და მისი მეფობის დასაწყისშივე ჩნდება ქვეყანაში პრობლემები იმიერტაოს აზნაურები გადადიან ბიზანტიის მხარეზე მათ მიყვა ამიერტაოს საგვარეულოს საკმაოდ დიდი ნაწილი ფაქტობრივად ტაო ბიზანტიელთა ასეთ გავლენის ქვეშ ექცევა ამან განაპირობა ისიც რომ ბიზანტიელებს ამან გაუჩნიათ თქვათ მიზანი რომ კიდევ ერთხელ ელაშქრათ საქართველოსში და იმპერატორმა კონსტანტინე მეორემ ნიკოლოზ პარაკიმანოსი გამოაგზავნა საქართველოს წინააღმდეგ და მან იგივე გზა გავლო რაც თავის დროზე ბასილი მეორემ მან მოარბია თრიალეთი ჯავახეთი თრიალეთამდე ამოვიდა და ისე უკან გაფრთა მეორე ეტაპი ამ ბრძოლისა ბიზანტიელებთან ბრძოლისა არის ის რომ ბიზანტიელებმა გაიხსენეს რომ კლარჯეთის ასე თქვა გარკვეული კაჯი უფლისწულები დროს კონსტანტინოპოლში იყოფა მოგახსენებთ თავის დროზე ბაგრატ მესამემ ამოწყვიტა თავის მამიდაშვილი კლარჯი ხელმწიფეები და მათი ერთ-ერთი სამომავალი დემეტრე კლარჯი იმ დროს იყო ბიზანტიაში და სწორედ დემეტრე კლარჯი გამოუშვეს თავისი ჭალებში უფლებების დასაცავად კლარჯეთში ეხლა უკვე კლარჯეთი გადაიქცა ბძოლის ფაქტობრივად ვთქვათ ბძოლის ველად და კლარჯეთის ჩამოშორებას ძლევს ბიზანტია ადამიანებით შავშეთში ლაშქრობს ბიზანტიელთა ერთ-ერთი სარდალი იოანე ხალდურალი რომელიც კლარჯეთ შავშეთისას ვთქვათ ჩამოშორებას ცდილობდა აი ეს პოლიტიკური ვითარება რომელიც ამ პერიოდის სამხრეთ საქართველოსია ბუნებრივია გარკვეულ გავლენას ახდენს თუმრამ ქვეყნის ასეთ მდგომარეობაზე გამომდინარე იქიდან რომ ბიზანტია მთლიანად სამხრეთ საქართველოს ხელში ჩაგდებას ცდილობს 1028 წელს იმპერატორ კონსტანტინე მერვის გარდაცვალებისთანავე საომარი მოქმედებები საქართველოსში შეწყდა. ახალმა იმპერატორმა რომანოს მესამე არგიროსმა ნიკოლოზ პარაგემომენის საქართველოდან გაიწვია, რომელმაც საბოლოოდ დაარეგულირა საქართველო-ბიზანტიის პოლიტიკური ურთიერთობები. იმპერატორმა რომანოს მესამემ ბაგრატ მეოთხეს კურაპალატობის ტიტული უბოძა და მას ცოლად თავისი ძმისშვილი ელენე შერთო. ბაგრატ მეოთხისა და ელენეს ქორწილი ბანას ტაძარში გადაიხადეს. დაახლოებით 1022 წელს ელენე დედოფალი გარდაიცვალა და ამან მკვეთრად შეცვალა ქვეყნის პოლიტიკური კურსი. 1023 წელს ბიზანტიური გარნიზონები ანაკოფიის ციხეში ჩადგნენ. ახალი ეტაპი ამ გართულებული ურთიერთობებსა დაიწყო იმით, რომ ბაგრატ მეოთხეს ყავდა ნახევარძმა. მოგეხსენებათ გიორგი პირველის მეორე ცოლი წავდა. ეს იყო ოსთა მეფის ასული ალდე. და აი სწორედ ალდე დედოფალს გარკვეულად ასე ვთქვათ საოფისულად გადაცემული ჰქონდა ნიკოფს ანაკოფის ციხე. ანაკოფის ციხეში იჯდა ალდე და მისი შვილი დემეტრე. აი სწორედ ალდე და ამ შეხვათ დემეტრემ ალდე იწყებს გარკვეულწილად ანტი ვთქვათ სახელმწიფოებრივ ქმედებებს, გარკვეულ სეპარატისტულ მოძრაობას. გარკვეულ ფეოდალები მასთან კავშირშია. მემატიან იყოს მიდამო იყოს საუბარი, ანუ ეს ვთქვათ გარკვეულ მოლაპარაკებებს, ფარული მოლაპარაკებებს მიდის ალდესთან. როგორც ჩანს, ბაგრატ მეოთხის და მისი ეს ვთქვათ ოჯახის წინააღმდეგ. ამის საპასუხოდ გარკვეული ზეწოლა ქართულ სამეფო კარიდან როგორც ჩანს განხორციელდა ანაკოფის ციხე მოექცა იზოლაციაში, რომ არ მომხდარიყო ასე ვთქვათ აქედან ამ საშიშრების მოხდენა და ბოლოს დამთავრდა იმით, რომ ალდე იძულებული გახდა საერთოდ ანაკოფიე გადაეცა ბიზანტიელებისთვის. ამავე პერიოდში ლიპარიტ ბაღვაშმა და ივანე აბაზასძემ მუხად გვერდთან შეიპყრეს თბილისის ამირა ჯაფარი და ბაგრატ მეოთხეს მიყვარეს. მეფემ გარკვეული პირობით ჯაფარი კვლავ თბილისში დააბრუნა. 1028 წლისათვის საქართველოს მეფემ კლდეკარის ერისთავის წაქეზებით
კვლავ შეუტია თბილისის საამიროს და ქალაქს ალყა შემოარტყა. მაგრამ ბოლო მომენტში ბაგრატ მეოთხემ ლიპარიტ ბაღვაშთან შეუთანხმებლად ალყა მოხსნა და კახეთ-ჰერეთზე ილაშქრა. აქ მოდით ასე ვთქვათ, ბაგრატ მეოთხის გადაწყვეტილებები ნაკლებია და ბრძოლა თბილისისათვის ძირითადად კი ქვია ბაგრატის ვთქვათ სახელი, მაგრამ ბაგრატზე ჯერ კიდევ ყმაწვილია. ახალგაზრდა ბიჭი გადაწყვეტილებებს რეალურად იღებდნენ აფხაზი ერისთავები, აფხაზი დიდებულები, რომლებიც ძალიან ასე ვთქვათ, რომელთაც არაწყობდათ ლიპარიტის წინ წამოწევა. ეს გადაწყვეტილება სწორედ რომ მათ მიაღებინეს ბაგრატ მეოთხეს, იმის ანაცვლოდ რომ თბილისის შემოერთება არ ყოფილიყო ლიპარიტ ბაღვაშის ასე ვთქვათ ინიციატივა. ახლა ამ ეტაპზე მოდი თავიდან ითქვას, რომ ამ ეტაპზე ქართული იგივე ცენტრალური ხელისუფლება ლიპარიტ ბაღვაშთან ბევრ რამეს ცოტავს და ეს მერეც გამოჩნდება. ლიპარიტი ჩადივიდა ბაგრატთან, დაარწმუნა ბაგრატი აუცილებლობაზე, რომ თბილისი უნდა იყოს შემოერთებული და უკვე 1028 წელს ლიპარიტ ბაღვაშის ინიციატივით კიდევ ერთხელ თბილისი შემოარტყეს ალყა. როგორც ჩანს, ქართული ბაგრატ მეოთხის მომხრეებისა თუ თქვათ იგივე ლიპარიტის მეშვეობით კახეთ-ჰერეთის მეფეც დაიყოლიეს, რომელიც ისნის ციხის მხარეს, ანუ ამ შემთხვევაში მტკვრის მეორე მხრიდან შემოადგა ქალაქს. ქალაქი არის იზოლირებული. იმდენად იზოლირებული იყო, რომ შიმშილი ჩამოვარდა 1 კილო ვირიო ვირის ხორცი 500 დინარად იყიდებოდა, საგანძურად იყიდებოდა. ანუ გაძვირდა, ყველაფერი გაძვირდა. ფაქტობრივად ქალაქმა დაეცეს. მეტის მემატიანე ამბობს, რომ ამილასო გადაწყვეტილი ჰქონდაო, ტინებიც კი გამზადებული ჰქონდა უკვე თბილისიდან გაპაროს აპირებდა, რომ ქალაქში შესულიყვნენ. მაგრამ ამ დროს ბაგრატ მეოთხე იღებს საოცარ გადაწყვეტილებას. ის იწყებს მონაპარაკებას ამილასთან. მზადდება ამილას და მთელი თავისი ძალებით მიდის კახეთ-ჰერეთის წინააღმდეგ სალაშქროდ. ამან გაანაწყენა კლდეკარის ერისთავი და 1051 წლის დასაწყისში აჯანყების დროშა ააფრიალა. საქართველოში დაიწყო სამოქალაქო ომი, რომელიც თითქმის 2000 წელი გაგრძელდა. 1085 წლისათვის ბაგრატ მეოთხეს თბილისის ბერები ეწვივნენ და ქალაქი გადასცეს. ამავე პერიოდში ანისის სამეფოში მართლად ბაგრატ მეოთხის დედა მარიამ დედოფალი მიიწვიეს. აი სწორედ იმ პერიოდში, როდესაც ანისის მეფე ჩავიდა კონსტანტინოპოლში და იქ შეიპყრეს და რეალურად მეფეს გარეშე დარჩა ანისის სამეფო, ამ დროს გაახსენდა ანისელ თავკაცებს და ანისის ასე ვთქვათ არისტოკრატიას, რომ არსებობს კიდევ ერთი რეალური პრეტენდენტი, რომელსაც შეუძლია ტახტიზე პრეტენზია განაცხადოს გაგიკთან, ასე ვთქვათ, გაგიკთან ერთად. ეს არის მარია მარცუნი, ანუ ბაგრატ მეოთხის დედა, რომელიც ითვლებოდა იოსების შვილიშვილი იყო გაგიკ პირველი ანისის მეფისა. ანუ ეს ბიზაშვილი მამიდაშვილობა ჰქონდათ ამ გაგიკთან. ანუ ხოხანეს სუმბატს, მიზმას, ხოხანეს სუმბატს და მიზმას ყავდა კიდევ ერთი და, რომელიც იყო დედა მარია მარცუნის. ანუ ფაქტობრივად ეს არის ერთ-ერთი შთამომავალიც დედის მხრიდან, ოღონდ მარია მარცუნი. და ბუნებრივია, რა მაინც ეს ვთქვათ, ასე ვთქვათ, შთამომავლობაზეც ჰქონდა რა თქმა უნდა მნიშვნელობა, მაგრამ მეორე მხარე იყო ყველაზე მნიშვნელოვანი. ის ბაგრატ მეოთხის დედა, რომლის უკანაც დგას ამხელა ქართული სახელმწიფო. მაგრამ 1055 წლის მიწურულს მისი პოზიციები საგრძნობლად შეირყა. დასაწყისში ბიზანტიელებმა მარიამ დედოფალი და ქართველი დიდებულები ანისიდან გამოაძევეს და ქალაქი თავად დაიკავეს. ამის შემდეგ ბერძნების ჯარით სურ გამაგრებული ლიპარიტ ბაღვაში საქართველოში შემოიჭრა. ბაგრატ მეოთხემ თბილისი მიატოვა და ჯავახეთში დაბანაკდა. მაგრამ ამჯერად ცენტრალურ ხელისუფლებასა და აჯანყებულ ლიპარიტ ბაღვაშ შორის ბრძოლა არ მომხდარა. ბაგრატ მეოთხემ დაინახა რა, რომ ძალები არათანაბარი იყო. მიატოვა ჯავახეთი და დასავლეთ საქართველოში გადავიდა. ზუსტად რამდენიმე თვეში ბაგრატ მეოთხემ თბილისის დაკარგა, თავისი გავლენა სამხრეთ საქართველოსზე დაკარგა, ანისზე დაკარგა, ბუნებრივია კახეთ-ჰერეთის მეფის ასე ვთქვათ ასეთი მორჩილება და ასეთი ერთგულებაც ასე ვთქვათ ისტორიას ჩაბარდა და ის ისევ დასავლეთ საქართველოს მეფეთ, ფაქტობრივად დასავლეთ საქართველოს მეფეთ იქცა. აი ეს იყო ყველაზე ტრაგიკული ფურცელი
რომელთაც დაიწყო უკვე სამოქალაქო ომის მეორე ეტაპი, ყველაზე სისხლის მღვრელი ეტაპი ქართულ ისტორიაში, როდესაც უკვე კონკრეტული ბრძოლები ხდება. პირველი ეს იყო სასირეთის ბრძოლა, მე არყის ციხესთან ბრძოლა. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ამ დროს ორი ქართული, ორი პოლიტიკური ცენტრია ჩამოყალიბებული. ხო, ერთი მეფის გარშემო, ცენტრალური ხელისუფლების გარშემო, მეორე მაგერ სეპარატისტი, სეპარატიულად განწყობილი ლიპარტ ბაღვაშის გარშემო და ამ დროს ხდება კიდევ ერთი ფაქტი. ხა ეს ქართულ წყაროებში ამის შესახებ არ არის საუბარი, მაგრამ ბიზანტიელი ისტორიკოსი ქვიყობა ამის თაობაზე, რომ ბაგრატინი, როდესაც ის ერთ-ერთი ასეთ პერიოდში მას მოუხდა, რომ შეეპყრო ლიპარტ ბაღვაშის ოჯახი და მის მეუღლეს, ლიპარტის მეუღლეს შეურაცხყოფა მიაყენესო. ის შემდეგ უკვე ლიპარტმა გარკვეულწილად სამაგიეროდ გადაუხადა და ბაგრატის დედა როცა ანის შეიყო, ის მასაც სასურთად რაღაც შეურაცხყოფა მიუყენებია მისთვისაც. ყოველ შემთხვევაში ხა ამდენად მართალი ეს ისტორია, ხა ეს იმ პერიოდისათვის საკმაოდ ცნობილ ისტორიკოს იოანეს კილცეს ეკუთვნის. მაგრამ ხა რამდენად მართალია და რამდენად სწორია ხა ეს ისტორია, ამის თქმა რა თქმა უნდა საკმაოდ რთულ ძნელია, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ იმდენად ასე ვთქვათ დაპირისპირებულები არიან ეს ორი მხარე, რომ აი ესეთი მათ მიერ ასეთი ბინძურები და არასასიამო საქციელის ჩადენაც არ ექნება მაინც და მაინც გასაკვირი. გადამწყვეტი ბრძოლა 1056 წელს სასირეთის ჭალასთან მოხდა. მიუხედავად იმისა, რომ ბაგრატ მეოთხის მხარეზე იბრძოდნენ დაქირავებული ვარანგები, ვიკინგები, მეფე სასტიკად დამარცხდა. ქართული ქრონიკა მოგვითხრობს ასეთ ისტორიას, რომ ამ დროს საქართველოს მოვიდაო 3000 ვარანგი. საიდან მოვიდა ეს 3000 ვარანგი? ვისთან მოვიდა ეს 3000 ვარანგი? ვინ არიან ეს ვარანგის ქვეშ, როგორც წესი, გულისხმობენ ვარიაგულ რაზმს. ეს არის ნორმანულ ვარიაგული რაზმი. ისტორიოგრაფიაში დიდხანს იყო გაბატონებული შეხედულება, რომ ეს ვარიანგთა რაზმი უნდა მოსულიყო აქ ბიზანტიიდან. მაგრამ თუ ის ბაგრატთან მოვიდა, მაშინ ბიზანტიიდან ვერ მოვიდოდა. ასე იგი, მატიანე ქართლის საიტკი თითქოს ისე გამოდის უძველესი ხელნაწერით, რომ ის ბაგრატთან მოვიდა. მაგრამ შემდეგ რატომღაც გამარჯვებული ლიპარიტი უმასპინძლდება ამ ვარანგებს. ესე იგი, ეს არის ურთულესი წყაროწოდებითი პრობლემა მატიანე ქართლისა ეს ამ კონკრეტულ ტექსტთან დაკავშირებით, რომელიც შეიძლება ითქვას დღესაც არ არის საბოლოოდ გადაწყვეტილი ისე დამაჯერებლად. თუმცა მე მაგალითად იმ აზრზე ვარ, რომ აქ მაინც და მაინც ბევრი გაუგებრობა არ არის და უნდა დაუჯეროთ ვახუშტი ბაგრატიონს, რომელსაც უფრო მეტი საშუალება ჰქონდა ძველ ხელნაწერებთან მუშაობის და უნდა ვიფიქროთ, რომ ეს ვარანგთა რაზმი მოვიდა ბაგრატ მეოთხესთან. ბაგრატ მეოთხესთან მის მხარეს ომობდა. ქართულ ისტორიოგრაფიაში არის მართლაც აზრსხვობა, ვინ იყვნენ ესენი? ესენი იყვნენ რუსები თუ ესენი იყვნენ ამდენად ის ვიკინგები, რომელი ვიკინგებზეც ასე ვთქვათ საუბარია ხოლმე რუსულ წყაროებში, მაგრამ ბოლო პერიოდის გამოკვლევები უკვე მიდის იქითკენ, რომ ესენი არიან ვიკინგები. რა თქმა უნდა, ვიკინგები, რომლებიც მსახურობდნენ კიევის რუსეთის მთავართან, შემდგომ მათი კიევის რუსეთზე გავლით ისინი მიდიოდნენ კონსტანტინოპოლში და იმ დროს ბიზანტიაში იმპერატორის კარზე არსებობდა სპეციალურ დასახლებაც კი, რომელ დასახლებაში ცხოვრობდნენ ვიკინგები, დაქირავებული მეომრები. და ეს ვიკინგები ითვლებოდნენ პირად გვარდიად, იმპერატორის პირად გვარდიად. ძალიან საინტერესო მომენტია გამომდინარე იქიდან, რომ რა თქმა უნდა, ამ გვარდიაში იყო რაღაცა ნაწილი, იგივე თქვათ რუსებიც მსახურობდნენ, თუმცა მისი მთელი მისი ძირითადი შემადგენლობა პროცენტულად რო ავიღოთ, ესენი არიან რა თქმა უნდა სკანდინავიდან გამოსული მეომრები, პროფესიონალი მეომრები, რომლებიც ასულად რომელსაც ბიზანტიური წყაროები ვარანგებად მოიხსენიებიან. აი ეს სახელი შემოდის ქართულშიც და მათაც ვარანგებად მოიხსენიებს, მაგრამ ეს არის რა თქმა უნდა ევროპული წყაროების ვიკინგები. მცირე ხნის შემდეგ ბაგრატ მეოთხე შეეცადა მდგომარეობის გამოსწორებას და ლიპარიტ ბაღვაშის დასასჯელად დიდი ლაშქრობა მოაწყო. მაგრამ ამჯერადაც არყის ციხესთან მარცხი განიცადა. სამოქალაქო ომმა ქვეყანაში პოლიტიკური ვითარება უკიდურესად დაძაბა. მართალია, 1058 წელს თურქ-სელჩუკების მიერ ლიპარიტის შეპყრობის შემდეგ სამხრეთ საქართველოში კვლავ აღსდგა ცენტრალური ხელისუფლების უფლებები, მაგრამ ეს წარმატებაც ხანმოკლე აღმოჩნდა.
1051 წელს ლიბარიტ ბაღვაში თურქთა ტყვეობიდან გათავისუფლდა და ბიზანტიელთა ჯარის თანხლებით კვლავ საქართველოში შემოიჭრა. მოკლე ხანში კლდეკარის ერისთავმა ისევ თავისი გავლენის ქვეშ მოაქცია სამხრეთ საქართველოს ძირითადი ციხეები. ბიზანტიას ლიპარიტთან ერთად ბაგრატის წინააღმდეგ გამოჰყავს, ასე ვთქვათ, ლეგიტიმური პრეტენდენტი, ნუ ბჭყალებში ლეგიტიმური პრეტენდენტი, გიორგი პირველის ძე, მეორე საცოლსატანა, ესე იგი დემეტრე, რომელიც ამ დროს დედასთან ერთად უკვე ბიზანტიაში ხიზნად არის და აი ამ დემეტრეს გამოფება უნდა ბიზანტიის იმპერიას. ესე იგი ურჩი ბაგრატ კურაპალატის ნაცვლად ბიზანტიის იმპერიას სურს აქ დასვას დემეტრე უფლისწული, გიორგი პირველ ნახევარ ძმა ბაგრატ მეოთხისა და აი მთელს აი ამ ასე ვთქვათ სამხედრო პოლიტიკურ აქციას ატარებს ლიპარიტ ბაღვაში. აი ამ და ეს ბრძოლა მთელი 40-იანი წლები, დაახლოებით 46-47 წლამდე გრძელდებოდა, დაწყებული 1052 წლიდან. ესე იგი, ეს ყველაფერი პარალელურად ხდება. სომხეთისათვის ბრძოლა, ტახტისათვის დემეტრე უფლისწულის ბრძოლა და ბოლოს მას შემდეგ რაც გარდაიცვალა დემეტრე უფლისწული, უკვე ლიპარიტს სხვა გეგმა აქვს როგორც ჩანს. მას სურს მოიშოროს ბაგრატი და მიაღწია კიდეც ბაგრატის მოშორებას ლიპარიტმა 50-იანი წლების პირველ ნახევარში, როდესაც ბაგრატი იძულებული შეიქნა დაეტოვებინა ქვეყანა და დედასთან ერთად, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაინც და მაინც დედა იახლა და ის გაემგზავრა იმპერატორთან. ბაგრატ მეოთხემ ქვეყნისათვის ამ მეტად კრიტიკულ ვითარებაში მიიღო ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება. იგი თავად ეახლა ლიპარიტ ბაღვაშის მფარველსა და მხარდამჭერს, ბიზანტიის იმპერატორ კონსტანტინე მეცხრე მამამახს. კონსტანტინოპოლში წასვლამდე ბაგრატ მეოთხემ სამეფო თავის ვაჟს გიორგის გადასცა. დაუტევა ქუთათის მეფეთ სამეფოსაზე და აფხაზეთისასა გიორგი უფლისწული და თავად წარვიდა საბერძნეთსო. დასცენს მატიანე ქართლისას ავტორი. გასულთანავე არის ცნობა, რომ შეხვდა თუმე კონსტანტინე მონომახს ბაგრატ მეოთხემ მასთან კიდევაც სიტყვებს, რომ შენო მონას აღაზევებს და მონასთან გახსაქმელოთ და არა სამეფო ოჯახის სასწავლად. ანუ საყვედურით შეხვდა და მართლაც ეს რეალური ეს პოზიციაც იყო მეფისა. თუმცაღა, რა თქმა უნდა, რომანტიკოსი არც ბიზანტელები იყვნენ, არც ბაგრატი არ უნდა ყოფილიყო რომანტიკოსი და სამი წელიწადი მას მოუძია კონსტანტინოპოლში საპატიო ხელოვნებაში ყოფნა. ამ დროს ამ ხნის მანძილზე ბუნებრივია ხელისუფლებას, საქართველოს ხელისუფლებას რეალურად განაგებს სამხრეთ საქართველოში და აღმოსავლეთ საქართველოში, ლიპარიტ ბაღვაში, დასავლეთ საქართველოში ბაგრატ მეოთხემ მეფედ დატოვა თანამოსახლეთ, დატოვა გიორგი მეორე. კონსტანტინოპოლში საქართველოს მეფის საპატიო ტყვეობა იმ გარიგებით დასრულდა, რომელიც კონსტანტინე მონომახის შუამდგომლობით დაიდო ლიპარიტ ბაღვაშსა და ბაგრატ მეოთხეს შორის. 1055 წელს ბაგრატ მეოთხე კონსტანტინოპოლიდან საქართველოში ბრუნდება. მალე სამეფო კარმა ლიპარიტ ბაღვაშის შეპყრობაც მოახერხა და თავისი ძალაუფლება აღმოსავლეთ და სამხრეთ საქართველოზე უწინდებურად განავრცო. 1060 წლისათვის ბაგრატ მეოთხემ შეძლო აბაზასძეთა საგვარეულოს წარმომადგენელთა შეპყრობა, რომელთაც მეფის მოკვლა ჰქონდათ განზრახული. ყველაფერი ეს დასრულდა ძალიან დიდი დიპლომატიური გამარჯვებით ბაგრატ მეოთხეს. პირველი, ბაგრატ მეოთხეს მიენიჭა ორი ახალი ტიტული, ესე ჯერ ნოველისიმუსის ტიტული, ეს უფრო მაღალია ვიდრე კურაპალატი, მერე მას მიენიჭა სევასტოსის ტიტული და რაც მთავარია, დინასტიური ქორწინება მომზადდა და შედგა მერე დინასტიური ქორწინება. ეს მარიამ დედოფალი, ბაგრატ მეოთხის ასული მარიამი მიათხოვეს ტახტის მემკვიდრეს მიხეილ დუკას, კონსტანტინე დუკას ვაჟ, იმპერატორ კონსტანტინე მეათე დუკას ვაჟ მიხეილ დუკას. და შემდეგ ჩვენთვის ცნობილია, რომ ბაგრატ მარიამ დედოფალი ძალიან აქტიური დედოფალი იყო,
აქტიური იმპერატრიცა იყო, ის ორგზის იყო, ასე თქვა, დედოფალი და ჯერ იყო მიხეილ დუკას მეფობისას, იმპერატორობის ჯამს და შემდეგ ის იმისი ცოლიც გახდა, ვინც ჩამოაგდო მიხეილ დუკა ნიკიფორე ბოტანიატესი. მე-11 საუკუნის 60-იანი წლებიდან საგრძნობლად გაუარესდა ქართველებისა და თურქ-სელჩუკთა ურთიერთობა. 1064 და 1068 წლისათვის თურქ-სელჩუკთა სულთანმა ალფ-არსლანმა სასტიკად დაარბია სამხრეთ და აღმოსავლეთ საქართველო. მომთაბარე ოღუსთა მარბიელმა ლაშქრობამ დიდი ზიანი მიაყენა ქვეყანას, თუმცა ამან მაინც ვერ შელახა საქართველოს ავტორიტეტი ამიერკავკასიაში. 60-იან წლებში ახალი უბედურება დაატყდა საქართველოს, ეს იყო სელჩუკები. აქაც დიდი პრობლემები ჰქონდა საქართველოს, უკვე დიდი პრობლემები, ახალი დიდი პრობლემები შეექმნა საქართველოს ხელისუფლებას და ბაგრატ მეოთხე მაინც გაართვა თავი წარმატებით აი ამ პრობლემებს. მიუხედავად იმისა, რომ ორგზის დალაშქრა ალფ-არსლანმა, ეს ორისხანე სულტანი, ესე იგი სელჩუკების ყველაზე, ასე ვთქვათ, ყველაზე გაძლიერების ამ სწორედ ამ ალფ-არსლანის დროს იყო სელჩუკთა დიდი სასულთნო, ფაქტობრივად ბატონ პატრონი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, კლიმატისა აღმოსავლეთში. მან გამანადგურებელი დარტყმა მიაყენა ბიზანტიას 1061 წელს მანასგერთან. ფაქტობრივად ეს იყო ბიზანტიის კაპიტულაცია სელჩუკებთან და აი ამ ფონზე, როდესაც მან დააჩოკა ბიზანტია, ვერ ვიტყვით, რომ მან დააჩოკა ბაგრატ მეოთხე. მიუხედავად იმისა, რომ 1064, 5 და 1068 წლებში ორგზის დალაშქრა საქართველო, მეორე ლაშქრობის დროს დასავლეთ საქართველოშიც კი გადავიდა ალფ-არსლანი. მიუხედავად ამისა, ოფიციალურად ბაგრატ მეოთხემ არ ცნო მისი უზენაესობა, ხარკი აღარ ცნო. ოღონდ და ალფ-არსლანი დაჭერდა იმას, რომ ხანდახან ზღვენს უგზავნიდა, ერთმანეთს უგზავნიდნენ ზღვენს და ელჩობებს უცვლიდნენ ერთმანეთს და პატივისცემით ექცეოდნენ ერთმანეთს. სიცოცხლის ბოლო წლებში ბაგრატ მეოთხე შეეცადა თბილისის და კახეთ-ჰერეთის შემოერთებას. ამავე პერიოდში მეფემ თავისი მეუღლის, ბორენა დედოფლის ძმა, ოსთა მეფე დორღოლელი მოიწვია 40,000-იანი ლაშქრით. ბაგრატ მეოთხემ გაერთიანებულ არმიას გიორგი უფლისწული ჩაუყენა სათავეში, რომელმაც განძაზე გაილაშქრა. ესე იგი, რო შევაჯამოთ ჩვენ მთლიანად ბაგრატ მეოთხის მეფობა, სამხედრო პოლიტიკური მოღვაწეობა, ძირითადად უნდა ვთქვათ, რომ ეს იყო წარმატებული მეფის მოღვაწეობა. ბაგრატ მეოთხე არის წარმატებული მეფე, მიუხედავად იმ ზიგზაგებისა, რაც იყო მისი მმართველობის პერიოდში და იმ სიძნელეებისა, განსაკუთრებით 30-იან, 50-იანი წლების პირველ ნახევარში. მართლა ურთულესი ვითარება იყო, არანაკლებ რთული იყო ვითარება სელჩუკების შემოსვლის შემდეგ 64-დან 72-მდე, მაგრამ აქ მაინც უნდა ვივარაუდოთ, რომ საერთაშორისო პოტენციალი ბაგრატის, ავტორიტეტის, საერთო კავკასიური ავტორიტეტი ბაგრატის არ შესუსტებულა. ამ ამბების შემდეგ ბაგრატ მეოთხეს დიდხანს აღარ უცოცხლია. სამშვილდის ტბასთან მდგარ მეფეს დაეცა სალმობა მოცლისა. მომაკვდავი ბაგრატი მარაბდაში წაიყვანეს, მაგრამ ტკივილი უფრო და უფრო უძლიერდებოდა. 1062 წლის 24 ნოემბერს ბაგრატ მეოთხე გარდაიცვალა. მეფე დიდი პატივით გადაასვენეს ჭყონდიდში და თავისსავე აშენებულ საძვალეში დაკრძალეს.